და დრო მაყურებელს ჩვენი პროგრამის მთავარი თემა წარუდგინოთ ბერძნული ხელნაწერების გამოფენა პირველად საქართველოში დღეს ხელნაწერთა ეროვნული ცენტრი დამთვალიერებელს უნიკალურ კოლექციას წარუდგენს თუმცა ამ თემაზე ჩვენ რამდენიმე წუთში უფრო დაწვრილებით ვისაუბრებთ მაგრამ ნახოთ სიუჟეტი საზოგადოებრივი მაუწყებლის ინიციატივით დოკუმენტური ფილმების რედაქციამ გადაიღო დოკუმენტური ფილმი ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის შესახებ ამ ფილმის შესახებ ნახოთ ანა მეზრიშვილის სიუჟეტი დეტალებით რომლის შემდეგ დაგიბრუნდებით კვლავ და როგორც გითხარით ბერძნული ხელნაწერების შესახებ ვისაუბრებთ. ხელნაწერთა ეროვნულმა ცენტრმა თავისი არქივი საზოგადოებრივი მაუწყებლის დოკუმენტური ფილმების რედაქციისთვის გახსნა. უნიკალური ნიმუშები, რომლებსაც უკვე წლებია ამ შენობის კედლები ინახავს, მალე ფართო საზოგადოებისთვისაც ცნობილი გახდება. საინტერესო ფაქტები და ისტორიები თუ როგორ იქმნებოდა საუკუნეების წინ წიგნები და ხელნაწერები ერთ ფილმში გაერთიანდა. აქ არსებული სახელმწიფოებრივად მნიშვნელოვანი დოკუმენტების, ძველნაბეჭდი წიგნების, პირადი არქივების და მემორიალური ნივთების კოლექციებში დაცული ერთეულების საერთო რაოდენობა მილიონს აღწევს. ჩვენი ამოცანა იყო საკმაოდ რთული, იმიტომ რომ ამდენი სათქმელი ამხელა განძის შესახებ უნდა ჩავატიოთ ერთ ფილმში. რა თქმა უნდა, ძალიან დიდხანს გაგვიგრძელდა თავად სცენარზე მუშაობა და ფილმზე მუშაობაც, იმიტომ რომ რაღაცა გრძელი სიტყვის მოკლე თქმის ხელოვნება განსაკუთრებით საჭირო გამოდგა ზუსტად ამ ფილმზე მომზადებისას. მაგრამ ყველაზე მთავარი ის არის, რომ ამ თაროებზე ჯერ კიდევ რჩება უამრავი, ჯერ კიდევ შეუსწავლელი ისეთი რამ, რაც შეიძლება ძალიან ბევრი საუკუნე კიდევ გაგრძელდეს საკვლევად და საძიებლად. ეტრატების დამზადება ძალიან ძვირიჭდებოდა. ამიტომ კალიგრაფები დაზიანებულ ფურცლებსაც იყენებდნენ. ხშირი იყო შემთხვევები, როცა ეტრატის გადაჭიმვისას ტყავი ალაგ-ალაგ იხვრიტებოდა. გადამწერი ასეთ ეტრატს არ იწუნებდა. როგორ მზადდებოდა ეტრატი? ეს ერთ-ერთი ეპიზოდია, რომელიც ფილმის რეჟისორმა და შემოქმედებითმა ჯგუფმა ტელემაყურებლისთვის გააცოცხლა. ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში დაცული ექსპონატების გარდა სურათში რამდენიმე სცენა მნიშვნელოვან პერსონებსაც მიუძღვის. საინტერესო სცენა გახლავთ, მამუკა თავაქარაშვილის ისტორია. ეს ძალიან საინტერესო პიროვნება მე-17 საუკუნეში მოღვაწე, რომელიც ლევან დადიანმა დაატყვევა. ის გახლდათ იმერეთის მეფის გიორგი მესამეს პირადი ციგნობარი და 20 წლის 23 წლის განმავლობაში ყავდა ტყვეობაში და დააწერინა ვეფხვის ტყაოსანი და თან დაასურათებინა. ჩვენ აი ეს წაღვადგინეთ და ეს პიროვნება გავაცოცხლეთ, რომელიც აქამდე ჯერ არავის არ გაუცოცხლებია და ამხრივად საინტერესოა და ჩავდეთ ეს ფილმში. მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენ არ გვინდოდა, რომ ეს ფილმი ყოფილიყო მხოლოდ და მხოლოდ რაღაც ისტორიის და ამბების მოყოლა, რომელიც წიგნებში, ასე თუ სტატიურ ნივთებში დევს, მიუხედავად იმისა, რომ ეს წიგნები მართლაც ძალიან ძვირფასია თავისი შინაარსობრივი და მატერიალური კუთხითაც. და ამიტომ რაღაცეებისთვის ხაზგასმა მოგვიწია კიდევ რაღაცა გაცოცხლება, ბევრი ისეთი ფრაგმენტის, რომელიც მაყურებლისათვის უცხო იქნება. ფილმზე 20-მდე ადამიანი რამდენიმე თვის განმავლობაში მუშაობდა. უნიკალური დაცული მასალა, რომლის თითოეული ფურცელი საქართველოს ისტორიის ნაწილია, შემოქმედებითმა ჯგუფმა დოკუმენტური ფილმის სახით კიდევ უფრო მეტი თაობისთვის გახადა ხელმისაწვდომი. პრემიერა შემოდგომის პირველ რიცხვებში საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში შედგება. და როგორც გითხარით, დღეს ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში დამთვალიერებელი უნიკალურ კოლექციას იხილავს ბერძნული ხელნაწერების გამოფენა პირველად გაიმართება საქართველოში. ამ თემაზე დღევანდელი ჩვენი სტუმრები არიან კოდოლოგიისა და ტექსტოლოგიის დეპარტამენტის ხელმძღვანელი ქალბატონი თამარ ოთხმეზური და ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელი ანა ბაქანიძე. ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოგზაურობისთვის. სიუჟეტი, რომელიც ეხება ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრს და არის ფილმი, რომელიც საზოგადოებრივი მაუწყებლის ინიციატივით გადაიღო დოკუმენტური ფილმების რედაქციამ, თუმცა ამ ფილმის შესახებ ანა ოდნა მოგვიანებით ვისაუბროთ, მანამდე ყურადღება გავამახვილოთ გამოფენაზე, რომელიც დღეს იხსნება. მე ვახსენე, რომ ბერძნული ხელნაწერები აქამდე არ გამოფენილა, ანუ ეს არის პირველი შემთხვევა. რატომ არ იყო აქამდე ამის ნახვის საშუალება და რატომ დადგა დღეს ეს რიგში, რომ გამართულიყო მსგავსი ტიპის გამოფენა დღეს?
გმადლობთ სტუდიაში მოწვევისთვის და თემი დაინტერესებისთვის. სიმართლე გითხრათ, კონკრეტული მიზეზი, ვთქვათ, ხელი შემშლელი ფაქტორი არ არსებობს, რაც შეიძლება დავასახელოთ. Უბრალოდ ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის კოლექცია არის ძალიან მრავალფეროვანი. Აქ არის ქართულენოვანი ხელნაწერები, არის უცხოენოვანი ხელნაწერები, მათ შორის ბერძნული ფონდიც, არის აღმოსავლური ხელნაწერები, ვთქვათ, ევროპული. შესაბამისად, ძალიან ბევრ თემაზე არის შესაძლებელი, რომ გამოფენა მოეწყოს. დღის წესრიგში დღეს დადგა იმის გამო, რომ ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი ჩი ბიზანტინისტიკისა და ნეოგრეცისტიკის ინსტიტუტი აღნიშნავს ქართულ ბერძნული დიპლომატიური ურთიერთობების 20 წელს. მათი ინიციატივით მოხდა ეს, მათი თხოვნით და შესაბამისად ჩვენც გამოვეხმაურეთ ამ ფაქტს და ამავე კონფერენციის ფარგლებში გამართება დღეს ჩვენთან საღამო 7:00-ზე. დიახ. ალბათ თამარ, თქვენ უშუალოდ მუშაობდით ამ კოლექციაზე და დღეს როგორც უკვე ნანამ აღნიშნა, დამთვალიერებელი პირველად იხილავს ამ კოლექციას. იქნებ უფრო კონკრეტულად გითხრათ, რომელია ყველაზე მნიშვნელოვანი ფრაგმენტი და ხელნაწერი? ეს კოლექცია არ გახლავთ ვრცელი, მოიცავს დაახლოებით 30 ერთეულს, ამათგან 20 ხელნაწერია დანარჩენი ფრაგმენტები და ამ ხელნაწერთაგან უნდა გამოვყოთ აუცილებლად სამეცნიერო წრეებისათვის ძალიან კარგად ცნობილი კორიდეთის სახარება. მნიშვნელობა ამ ძეგლისა ძალიან დიდია უპირველეს ყოვლისა ბერძნული ტექსტუალური ტრადიციისათვის, იმიტომ რომ ეს გახლავთ მეცხრე საუკუნის სრული კოდექსი და მსოფლიოში სულ რამდენიმე ათეული ხელნაწერია აი ამ ტიპის ცნობილი და შეიცავს ძალიან ძველ რედაქციას ბერძნული სახარებისა და გარდა ამისა ეს ხელნაწერი შეიცავს მინაწერებს დამსაფუძვლებზე და აშიებზე, რომელსაც ძალიან დიდი ისტორიული მნიშვნელობა აქვს და ძალიან მნიშვნელოვანია იმ რეგიონების ისტორიული კვლევისათვის. ეს გახლავთ ტაო-კლარჯეთი, ეს გახლავთ სვანეთი, სადაც ეს ხელნაწერი ინახებოდა საუკუნეების მანძილზე, ასე რომ ძალიან მნიშვნელოვან ისტორიულ წყაროს წარმოადგენს. ქალბატონ თამარ, ასევე გვხვდება მეხუთე საუკუნით დათარიღებული ფრაგმენტი. მის მნიშვნელობაზე რო ვისაუბრეთ, დიახ, ეს ფრაგმენტი უნდა გითხრათ, რომ პალიმფსესტური ფურცლის სახით არის მოღწეული ჩვენამდე და ჩართული არის მეათე საუკუნის ქართულ ხელნაწერში ჭილეტრატის იადგარში, რომელიც გადაიწერა საბაწმინდის მონასტერში პალესტინაში მეათე საუკუნეში. ხოლო ეს ფრაგმენტი, რომელიც მოღწეულია ამ ხელნაწერში და წარმოადგენს ეტრატის რამდენიმე ფურცლის ქვედა ფენას, მეხუთე საუკუნისაა და წარმოადგენს პავლეს ეპისტოლეებს ტიტეს მიმართ და ტიმოთეს მიმართ. რამდენიმე ფრაგმენტი არის ჩართული მოკლედ ამ ჭირეტრატის იადგარში. ძალიან მნიშვნელოვანი მეხუთე და მეცხრე საუკუნის ჩანაწერები, მე მგონი, მართლაც ყველა უნდა ნამდვილად უნიკალური ნახოს ეს კოლექცია. და სწორედ ყველა უნდა იწვიოს და იმედია ყველა მოასწრებს ნახოს ეს უნიკალური კოლექცია. დღეს იხსნება და რამდენი ხნის განმავლობაში იქნება დამთვალიერებელს, რომ ნახოს ბერძნული ხელნაწერები. დამთვალიერებელს დაახლოებით ერთი კვირის განმავლობაში ექნება კოლექციის დათვალიერების ექსპოზიციის ნახვის შესაძლებლობა, თუმცა დღეს ჩვენ ვეპატიჟებით ყველა დაინტერესებულ პირს საღამო 7:00-ზე გახსნის ერთმანეთს. დიახ. დღეს არა, მაგრამ ხვალ აუცილებლად გესტუმრებით. ძალიან საინტერესო ზოგადად, როგორ მოხდა საქართველოში ეს ყველაფერი, ეს ხელნაწერები და კონკრეტულად ეროვნულ ცენტრში. იქნებ ამის შესახებაც მოგვეპოვეთ. იცით, ყველა ხელნაწერს თავისი ისტორია და თავისი თავგადასავალი აქვს. და აი განსაკუთრებით საინტერესოა იგივე ჭილეტრატის ისტორია, როგორც გითხარით, ეს გადაიწერა საბაწმინდაში და მე-19 საუკუნის 60-იან წლებში პორფირიუს პენსკიმ, რუსმა არქეოგრაფმა იმოგზაურა და იქიდან წამოიღო ეს ხელნაწერი პეტერბურგში და თავიდან ის მიჩნეული იყო ეს ხელნაწერი ეთიოპურად. შემდეგ ალექსანდრე ცაგარელმა დაადასტურა, რომ ეს არის ქართული ხელნაწერი და 1923 წელს უკვე პეტერბურგიდან გადმოიგზავნა და აი ასე აღმოჩნდა ჯერ საეკლესიო მუზეუმში, შემდეგ ეროვნულ მუზეუმში, სახელმწიფო მუზეუმში და შემდეგ ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში. და ასევე არის ხელნაწერები ქართულ ბერძნული ურთიერთობების შესახებ. ძალიან საინტერესოა, აი რა სახის ურთიერთობებზეა საუბარი, აი ამ ხელნაწერზე რომ ვისაუბროთ. ეს ერთ-ერთი ხელნაწერი, აი შეიძლება გამოვყოთ, ერთადერთი თარიღი არის სხვათაშორის 1670 წლით არის დათარიღებული ნომოკანონი, კანონების კრებულია, რომელიც სხვათაშორის წარმოადგენს ანტიოქიის პატრიარქის მაგარი მესამის საკუთრებას. და ისიც საინტერესო გზით არის აღმოჩენილი საქართველოში, მაგრამ აი მის აშიებზე არის ქართული მინაწერები და აი მინაწერების კვლევის შედეგად დადგინდა, რომ ვახტანგ მეექვსემ, როდესაც შექმნა სწავლულკაცთა კომისია, როდესაც ისინი წერდნენ
cartul anune biscrebus, sora din enebdne concretul dajam helnațers. Da, se veri supra guiandeli helnațers. Aici gahlat guiandeli helnațers. Aici atase cu 60-70 lit, da, tari rebuli. Aris kide vrti gupi, da, hlobit șuidi helnațeri. Gviandeli Helnațeri, nevmirebuli crebulebi, liturgicule hasiatista, am Helnațere, se acte se tica țara, se țigni ars pizza Davidisi. Da, es gahlat David Badonișulis, colecții, dan snobili, bagrationi, bizguariști, tamomavali, aris, salien, nișmelovani, țignobari, da, es colecție, es șuidi Helnațeri, mi s-a putrebat armoat genda, Badonișulis, snobili, arum din. Განმავლობაში ცხოვრობდა და მოღვაწეობდა რუსეთში. Ამ ხელნაწერებს აქვს რუსული წარწერები და როგორც ჩანს ეს მცირე კოლექცია ამ ხელნაწერებისა მან იქ შეადგინა და შემდეგ ასევე ამ მინაწერების მიხედვით ირკვევა რომ ჯერ თბილისის სასულიერო სემინარიაში ინახებოდა, შემდეგ სასულიერო აკადემიაში და შემდეგ ასე აღმოჩნდა. მოკლედ ძალიან დამაინტერესა თქვენ ამ მონაპოვარს. ვინც ან ვინც დაინტერესებულია ალბათ არც კი იყო ყმანებს აუცილებლად ნახავს ამ ყველაფერს. სხვა რეალობებით შემთხვევით სტუმრებს უცხოეთიდანაც შემთხვევით ისე გამიჯდა შეკრა. Ჩვენ ვიცით რომ უნივერსიტეტის კონფერენციის ფარგლებში არიან უცხოელი მოხსენებლები და ჩვენ სიამოვნებით მივიღებთ მათ და ველოდებით კიდეც დღეს საღამოს გახსნას. რა თქმა უნდა მათთვისაც ძალიან დიდი სიამოვნება იქნება ამ ყველაფრის ნახვა. Და არანაკლებ საინტერესო სანახავი იქნება ფილმი რომელიც საზოგადოებრივი მაუწყებლის ინიციატივით დოკუმენტური ფილმების რედაქციამ გადაიღო ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის შესახებ. ეს არის ზოგადი დოკუმენტური ფილმი ან ცენტრის შესახებ და რომლის სახელწოდება ხელი წერილი განძიწვარწდები. Ჩვენთვის იყო ძალიან საინტერესო და სასიამოვნო პრინციპში ეს ინიციატივა, რომელიც მართლა საზოგადოებრივი მაუწყებლის ადმინისტრაციამ გამოიჩინა. 4 თვის განმავლობაში მუშაობდნენ თქვენი წარმომადგენლები ჩვენთან. ფაქტობრივად ყველა მნიშვნელოვანი ხელნაწერი, ისტორიული დოკუმენტის არქივო მასალები გადაიღეს მათ და აჩვენებენ იმედი გვაქვს ყველა იმ ძირითად მიმართულებას, რომელიც არის ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში. ჩვენთვის რა თქმა უნდა იქნება ეს არის პირველი შემთხვევა, აუცილებლად უნდა აღინიშნოს, ვინაიდან ძალიან ხშირად მზადდება სიუჟეტი ები ვთქვათ არის სტუდიაში ხშირად ჩვენი პროექტები მთავარ თემად, მაგრამ ამ ტიპის პროექტი ჯერ ტელევიზიასთან არ გაგვიკეთებია და ჩვენთვისაც საინტერესოა და ველოდებით. პრეზენტაცია როგორც იქნება რამდენიმე თვეში? რამდენიმე თვეში შედგება პრეზენტაცია. და უცებ ნახავთ ამ ფილმსაც. და რა თქმა უნდა, საუბრის ბოლოს უნდა აღვნიშნოთ, რომ ხელნაწერთა ეროვნული ცენტრი სხვადასხვა მიმართულებებით მუშაობს, სხვადასხვა მიმართულებით ახორციელებს პროექტებს და იქნებ მოკლედ ამ ყველაფრიშეს. კი ბატონო, ნანა, უნდა აღვნიშნო, რომ ხელნაწერთა ეროვნული ცენტრი მეტნაკლებად არის მრავალფუნქციური დაწესებულება, ისაერთიანებს ძალიან ბევრ მიმართულებას, თუმცა ყველაზე მთავარი ეს არის სამეცნიერო კვლევითი ცენტრი. ამის პარალელურად, გარდა იმ თქვა სამეცნიერო დეპარტამენტებისა, რომელსაც კაბატონი თამარი წარმოადგენს, კოდიკოლოგიისა და ტექსტოლოგიის, არის წყაროთმცოდნეობის, არქივცოდნეობის და ასე შემდეგ, გვაქვს ცალკეული მიმართულებები, მაგალითად დიგიტალიზაციის ლაბორატორია, სადაც ხდება ციფრული ასლების შექმნა უნიკალური კოლექციის, არის რესტავრაციის ლაბორატორია, ძალიან მნიშვნელოვანი ქართველოლოგიური ბიბლიოთეკა და სხვა. გვაქვს სპეციალური მიმართულებები საზოგადოებრივი თვალსაზრისითაც, მაგალითად შეგვიძლია გავხსენოთ მუქვის სახარების საქველმოქმედო კამპანია, ასევე არის საგანმანათლებლო პროექტები, რომელიც პერიოდულად ტარდება ხოლმე სკოლის მოსწავლეების და სტუდენტებისთვის და ასე შემდეგ. ძალიან მნიშვნელოვანი არის საერთაშორისო პროექტებიც. ერთ-ერთი ყველაზე აქტუალური თემა ამ შემთხვევაში არის საერთაშორისო საზაფხულო სკოლა, ქართული დამწერლობა, ქართველოლოგიური სკოლა, რომელიც საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს შოთა რუსთაველის ეროვნული სამეცნიერო ფონდის მხარდაჭერით ხორციელდება და 17-დან 27 ივლისამდე უმასპინძლებთ ქართული კულტურით დაინტერესებულ უცხოელებს. არის ასევე დაგეგმილი სექტემბერში საერთაშორისო კონფერენცია ტაო-კლარჯეთის თემაზე და ასე შემდეგ. დამინტერესდა, რას გაეცნობიან სტუდენტები, რომლებიც ჩამოვიდნენ საქართველოში? ესენი არიან ადამიანები, რომლებსაც აინტერესებს ზოგადად ქართული კულტურა, ისინი დასაწყის ეტაპზე რა თქმა უნდა სწავლობენ, ისინი სწავლობენ ქართულ წერას, სწავლობენ ქართულ ენას, ატარებენ შემეცნებითი ლექციები, ვთქვათ, ისტორიაში, ზოგადად კულტურაში, მოგზაურობენ საქართველოს ფარგლებში და ეცნობიან, ვთქვათ, ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვან ისტორიულ კულტურულ ძეგლებს და ასე შემდეგ. საკმაოდ დატვირთული გრაფიკი ეკნება. ძალიან კარგი, დიდი მადლობა და გისურვებთ წარმატებებს. და პროექტში ალბათ მოუწოდოთ ჩვენ მაყურებელს, რომ ნახონ და დაათვალიერონ აუცილებლად ეს უნიკალური ხელნაწერი და კოლექცია საერთოდ. ეს არის ბერძნული ხელნაწერები, რომელიც პირველად საქართველოში გამოიფინება. ახლა ნახოთ რეკლამა, რეკლამის შემდეგ კვლავ დაგიბრუნდებით, არ გადართოთ.